Tu dis d'abord. D'accord, Voilà. ok, très bien. Oui. Catherine, comment vas-tu? Comment Ça la va, ça situation? va. Un peu, ça va. Je ne sais pas si je peux parler très, très, très longtemps, mais on va voir. Comme on fait alternativement, ça va aller. Tu... Ça va Bien aller. sûr, bien Et sûr. d'abord, tu dis bonjour de ma part à tout le monde, que je suis très heureuse de vous retrouver de nouveau. Et j'espère que tout le monde est en bonne santé, que tout le monde va bien, que vous n'avez pas trop de soucis. აა მოგესალმებათ, გაბატონი კატრინი და ესე იგი ბენიერო რო კიდევ ყველა ერთად ხედავს, იმედოვნებს რომ ყველა ჯანმრთელად არის, კარგად არის ამ პანდემიის პირობებში, ასე ვთქვათ. ანუ je vais faire juste une introduction, Catherine, de moi, ესე იგი გრძელდება ჩვენი სასემინარო განრიგი, ასე ვთქვათ, ასოციაცია ქართული ფსიქოანალიტიკური სივრცის და დღეს ქალბატონი კატრინ სალდენი ისაუბრებს ისე აუტიზმის და ფსიქოზის საკითხებზე ბავშვთან, განსაკუთრებით კი ადრეულ დიაგნოსტიკაზე, დიაგნოსტიკურ კრიტერიუმებზე და განსხვავებაზე, რამდენადაც მე მივხვდი, განსხვავებაზე ფსიქოანალიტიკურ დიაგნოსტიკასა და დიაგნოსტიკის სხვა ფორმებს შორის. რითაც კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდით მას და ყველა მის კოლეგას, რომელიც მონაწილეობს ჩვენი ჯგუფის აქტივობაში. Voilà, Catherine, tu peux. Alors, je vais commencer. Donc, je ne sais pas si les participants d'aujourd'hui étaient là la dernière fois où j'avais mis un peu l'accent sur la question de est-ce que c'est une maladie ou un handicap et développer un petit peu cette question autour des classifications, mais aussi autour de la question finalement par rapport à la question de la psychanalyse, de la position un peu que nous avons, nous, en nous référant à des collègues, et notamment Winnicott, sur cette question, au fond, qui me paraît très importante et qui nous paraît importante, peut-être pour passer par-dessus les querelles, c'est la question du diagnostic précoce. Donc, j'avais abordé un petit peu quelques éléments en disant qu'il était très difficile de trancher sur la cause première, mais ce qui était certain, c'est qu'au fond, un bébé qui n'appelle pas, qui ne regarde pas, ça doit nous alerter, ça peut aussi désorganiser complètement sa mère. C'est-à-dire qu'il n'y a pas, on va dire, on n'est plus dans ces positions où à une époque, on pouvait parler de mère d'autiste ou c'est pas du tout ça, c'est que quand on a un bébé qui va pas très bien, on est soi-même pas très bien. ანუ წინა სესიაზე ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე თუ არსებობს ორი განსხვავებული მიდგომა, ერთის მიხედვით აუტიზმს ცდილობენ რომ აუტიზმი მიიჩნიონ როგორც უნარშეზღუდულობა, შეზღუდული უნარები, ჰანდიკაპ, ასე ვთქვათ, და მეორე მიმართულება ცდილობს უფრო ფსიქოანალიტიკური და ფსიქოპათოლოგიური, რომ აუტიზმი დარჩეს როგორც ერთ-ერთი ფსიქიკური აშლილობა, წმინდა ფსიქიკური სფეროში. აგრეთვე წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ ვინიკოტზე, განსაკუთრებით ადრეულ დიაგნოსტიკაზე, ვისაუბრეთ რთულია რა თქმა უნდა ამ დაავადების პირველად მიზეზებზე ლაპარაკი, მაგრამ როგორც მინიმუმ, როდესაც ჩვილი ბავშვი არ უხმობს დედას, არ უყურებს, არ აქვს მზერითი კონტაქტი, ცხადია შეიძლება მივიჩნიოთ პირველად ნიშნებად, მაგრამ ამავე დროს რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბავშვის ესეთი, ასე იგი, ბავშვის კომუნიკაციის არ ქონა, აფექტური, ემოციური კომუნიკაციის არ ქონა დედასთან, დედის დეზორგანიზაციას ახდენს და რაც უკვე გასაღებს ხდის ადრინდელ და შედარებით მცდარ იდეას, ეგრეთ წოდებული აუტისტი ბავშვის დედის. არავითარი აუტისტი ბავშვის დედა როგორც ასეთი ცნება არ არსებობს. საქმე იმაშია, რომ როდესაც ბავშვი არ რეაგირებს დედის ძახილზე, დედის ემოციურ თუ აფექტურ კომუნიკაციაზე, დედამ შეიძლება განავითაროს შინაგანი, ასე ვთქვათ, დეპრესია და ასე შემდეგ და აი ამ ასეთ შემთხვევაში უკვე მივიჩნიოთ რომ ცდარია აზრი რომ აუტისტი ბავშვის დედას რაღაც სხვა ფსიქოპათოლოგია აქვს. Alors, je ne reviens pas puisque Giga m'a dit que j'avais déjà évoqué notre collègue Alain Vanier sur la position de la mère, c'est-à-dire qu'au fond, juste quand même, je vais rappeler quelques phrases, quelques mots.
quand il y a un bébé qui va mal et que la maman va mal, il y a quelque chose qu'il faut rompre. Il faut intervenir assez vite pour permettre de rétablir, au fond, ce que Winnicott appelait la capacité d'illusion anticipatrice de la mère. C'est-à-dire que les thèses sur lesquelles je me réfère, c'est qu'il faut que la mère suppose du sujet dans le bébé. La capacité d'anticipation. La capacité d'anticipation, la capacité d'illusion, si tu veux, anticipatrice chez la mère. Ça veut dire, d'une part, la mère suppose du sujet chez le bébé et lui suppose aussi des sentiments, enfin qu'il a froid, etc. C'est-à-dire qu'au fond, mais ce sujet supposé, c'est quelque chose qui a à voir avec le holding, c'est-à-dire le holding en référence à Winnicott. Hein. C'est-à-dire que pour la mère, il y a déjà du sujet. Mais quand on se trouve avec un bébé qui ne correspond pas au bébé qu'on a rêvé finalement, le bébé du rêve, celui qu'on a porté pendant 8 ou 9 mois, il se passe quelque chose et qui peut casser ça aussi. Hein. Oui, ესე იგი, აგრეთვე 1-2 წუთით შევეხოთ იმას, რაზეც წინაზეც ვისაუბრეთ, განსაკუთრებით ალენ ვანიეს კონცეფტს, რომელიც ეხება დედის პოზიციას ბავშვის მიმართ, როდესაც დედა ბავშვში მოიაზრებს სუბიექტს. იქამდე ვიდრე თავად ბავშვი შედგებოდეს როგორც სუბიექტი და ალენ ვანიე ამბობს, რომ როდესაც დედაც ცუდად არის და ბავშვიც ცუდად არის, ესე იგი ცუდად ყოფნაში ცუდად მიდის საქმე, რაღაცა ვერ არის კარგად მათი კომუნიკაციის და მათი ემოციურ აფექტური ურთიერთობის დონეზე, აუცილებელია რომ მაქსიმალურად ადრეული და სწრაფი ინტერვენცია ჩარევა, რათა გაწყდეს ღომფხარის გაწყვეტა, შეწყდეს ეს ასე ვთქვათ ჩაკეტილი წრე და ვინიკოტის ტერმინი რომ გამოვიყენოთ, სასწრაფოდ იქნეს აღდგენილი rétablir, ესე იგი აღდგენილი, რესტავრირებული დედასთან უნარი ილუზიის კონსტრუირების უნარი დედასთან, რომელიც წინ უსწრებს, ილუზია, რომელიც წინ usწრებს ბავშვს როგორც სუბიექტის დაბადებას. ანუ c'est un peu difficile de traduire la capacité d'illusion anticipatrice. Attends, on va l'expliquer autrement. Non, je vais traduire. C'est illusion რომელიც წინ უსწრებს დროში ბავშვის სუბიექტად შედგომას და ეს არის დედის ილუზია, რომელიც კონსტრუირებას ახდენს ბავშვის ირგვლივ, რომ ის უკვე არის სუბიექტი და შესაბამისად ამას ვინიკოტი ეძახდა სხვაგვარად holdings, ანუ ჭერას და საქმე ეხება იმას, როდესაც დედა მოიაზრებს ბავშვის სუბიექტს, აგრეთვე იმ გრძნობებს, ემოციებს, შეგრძნებებს, რომელსაც შეიძლება განიცდდეს ბავშვი, დედა მოიაზრებს მასში. Parce que en fait, c'est pas l'enfant qui produit le sens. Le sens c'est pas produit par l'enfant, c'est la mère qui produit ça et ça lui fait retour si la mère peut lui donner ce sens. Voilà. Elle peut alors transformer le cri du bébé en appel. Hein. Et donc ça, c'est très important comme repère par rapport à l'autisme et par rapport à n'importe quel problème que peut avoir un bébé. Et les mères savent très très bien faire ça quand ça fonctionne bien. Parce que la mère, elle peut supposer qu'il y a une demande. ბავშვი არ არის ის, ჩვილი ბავშვი არ არის ის, ვინც უნდა წარმოქმნას აზრი და მნიშვნელობა, l'essence, აზრი და მნიშვნელობა. პირიქით, დედა არის ის, ვინც ქმნის მნიშვნელობას, ვინც ანიჭებს მნიშვნელობას ამ ურთიერთობებს, ანუ წინ უსწრებს ბავშვს, როგორც მოაზროვნე სუბიექტს მომავალში, წინ უსწრებს დედა და თვითონ წარმოქმნის, თვითონ ახდენს აზრის პროდუცირებას და მნიშვნელობების, მაგალითად როდესაც ბავშვი ყვირის, როცა ეს არის ჩხავილი, რომელიც მოკლებულია სინიფიკაციას და აზრს, დედა ამ ჩხავილს აზრის მინიჭებით გარდაქმნის ძახილად. მაგალითად, დედისთვის ბავშვი უბრალოდ ჩხავის, ბავშვი მეძახის. ამბობს დედა, ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ ყვირილი გარდაიქმნება, რომ დედა
იაზრებს ბავშვში მოთხოვნას და საჭიროებას და მოთხოვნილებას, რომელიც მიმართულია მასზე, ანუ დედაზე. ესე იგი, ეს მემეძახის ის ჩემგან ითხოვს რაღაც. Parce que, par exemple, le bébé va pleurer et la mère, bah, elle va penser, bah, soit il a faim, il a mal à une dent, donc elle va donner une réponse et le bébé va répondre ou pas à ça. Et on peut supposer, on peut penser à plusieurs voies, on peut dire peut-être que le déficit d'un neurotransmetteur ou une anomalie chromosomique a sa part dans la difficulté d'un enfant à envoyer des signes adéquats. Mais nous pensons, nous, psychanalystes, et je me réfère aussi à une collègue, Marie-Christine Lasnik, qui dit que cela ne modifie pas notre travail clinique. Parce qu'au fond, en suivant Jacques Lacan, qui nous a enseigné qu'une parole n'est parole que parce qu'on y croit. Et si nous manifestons à l'enfant que nous recevons son message, elle dit, l'enfant met en œuvre par son génie propre, entre guillemets, toute une série de processus psychiques aptes à suppléer, et cette notion de suppléance, elle est très importante, à ce qui fait défaut à son fonctionnement mental. Voilà. Et donc, ça ne suffira pas seulement la bonne volonté de la maman et du bébé. Vous allez voir. Il faut quand même les deux. ბავშვი როცა ტირის დედა მოიაზრ, რა თქმა უნდა, შესაძლოა ნეიროტრანსმიტერული დეფიციტი ან ქრომოსომული ანომალია აგრეთვე იყოს გარკვეული მიზეზი აუტიზმის ეტიოლოგიაში შესაძლოა, მაგრამ ეს სრულიად არ ცვლის ჩვენს კლინიკურ მუშაობას და ჩვენს მიდგომას, რადგან როგორც Marie-Christine Lasnikis აზრიც არის ეს, ბავშვს ისევე სჭირდება მხარდაჭერა ფსიქიკური, როგორც მაშინ, როდესაც იმ შემთხვევაში თუ მას არ ექნებოდა მსგავსი აღნიშნული ანომალია. ლაკანი ამბობს, რომ სიტყვას მაშინ აქვს ძალა, როცა სუბიექტს, რომელიც ლაპარაკობს, ჯერა იმის, რასაც ამბობს. და თუ კი ის ბავშვს მიმართავს ამ გარკვეული რწმენით, ეს იწვევს ბავშვში, მაშინაც კი თუ კი თავის ტვინის დონეზე რაიმე ანომალია არსებობს, ეს იწვევს ბავშვში გარკვეულ მოდიფიკაციებს, გარდაქმნებს და ბავშვის ფსიქიკური ცხოვრების გენია გარდაქმნის ამ მიმართვას, ამ ლაპარაკს, ამ გარემოს ფუნქციას, გარდაქმნის ერთგვარ საყრდენად, რომელსაც გამოიყენებს საკუთარი ნევროლოგიური დეფიციტის კომპენსაციისათვის. ამიტომ ჩვენი მუშაობა ამით არ იცვლება. პირიქით ის უფრო ინტენსიური შეიძლება იყოს, ანუ რახან ორგანული შეიძლება იყოს ეტიოლოგია რომელიმე აშლობის, ეს არნიშნავს, რომ ფსიქიკური სამუშაო არ უნდა შესრულდეს. Alors, ce diagnostic de l'autisme peut poser des difficultés aux pédiatres, aux pédopsychiatres, aux professionnels qui rencontrent ces petits-enfants pour la première fois. Mais c'est très important, au fond, de faire un repérage précoce, très précoce de diagnostic, parce que les tests, le chat, les tests qui existent actuellement ne donnent pas vraiment de repères avant, ne peuvent pas, on ne peut pas établir un vrai diagnostic avant on disait 3 ans, maintenant on dit 2 ans. Et il y a toute l'équipe de Préau, P-R-E-A-U-T, en France, qui a fait une grille qui s'appelle la grille Préau, qui permet de repérer très précocement des difficultés du nourrisson et d'intervenir, et c'est extrêmement intéressant. Alors, avant, je continue ou tu veux que je m'arrête? Diagnosticis პრობლემა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ფსიქოანალიტიკოსის, პედოფსიქიატრის, პედიატრის პრობლემა არის დღეს. საქმე იმაშია, რომ 2-3 წლამდე ხშირად ძალიან რთულია ტესტებით აუტიზმის დიაგნოზის ფორმულირება, 2 წლამდე როგორც მინიმუმ და ამიტომაც არსებობს, ასე ვთქვათ, ბრეო, ადრეული განვითარების ინტერვენციის ჯგუფები, რომლებიც სწორედ რომ მუშაობენ ჩვილ ბავშვებთან, რათა მოახდინონ არა აუტიზმის დიაგნოსტირება, არამედ გარკვეული რისკების იდენტიფიცირება. Et alors, donc, voici ces quelques repères, au fond des signes précurseurs qui doivent alerter. C'est des aspects à la fois cliniques et pratiques qui peuvent aider à repérer et même à prévenir l'entrée dans l'autisme. Donc, parce qu'avant ça, on ne parle que de danger ou de risque d'évolution autistique.
il faut dire que le mot autisme lui-même fait problème parce qu'il existe différents degrés de gravité, depuis la mise en jeu de manœuvres entre guillemets de type autistique transitoire, partielle et réversible, jusqu'aux évolutions les plus sévères, plus rares, mais redoutables à cause des souffrances pour le patient et l'entourage. Alors, და არა აუცილებლადია მოფორმულებული დიაგნოზთან. თავისთავად აუტიზმი, როდის გვაქვს აუტიზმთან საქმე, როდის გვაქვს მძიმე ფორმებთან, სუბუქ ფორმებთან, ხშირად შეიძლება იყოს გარდამავალი მდგომარეობა, რომელიც სრულიად შექცევადია, ხშირად შეიძლება იყოს მძიმე ფორმა, რომელიც შეუქცევადია და რა თქმა უნდა წარმოადგენს ძალიან რთულ პრობლემას ბავშვისთვის და გარშემოყოფებისთვის, ამიტომ თავისთავად სიტყვა აუტიზმის ტერმინიც პრობლემატურია. Alors, il y a les manifestations autistiques dites primaires, repérées dans les premiers mois, la première année, et des manifestations secondaires, cassure du développement et régression au cours de la deuxième et troisième année. Mais là, on voit des formes graves, même avec des automutilations, des stéréotypies. On voit aussi des enfants qui n'ont pas été repérés comme ça, qui n'ont aucun contact avec l'environnement, les objets, l'entourage. Ça, je vais redévelopper. C'est quand c'est pendant les premières manifestations ou après les signes secondaires? Non. Il y a des manifestations primaires qu'on repère dans les premiers mois, la première année, et des manifestations secondaires avec l'autypie. Et là se manifeste vraiment quelque chose qu'on a repéré un peu avant, mais si on ne l'a pas repéré, ça continue, etc. Je vais développer. საქმე ეხება ესე იგი პირველად მანიფესტაციებს, აუტიზმის პირველად მანიფესტაციებს და ხანდახან მეორად მანიფესტაციებს კლინიკური ნიშნების, როდესაც პირველადი ნიშნები არ ქონდა, მაგრამ 2 ან 3 წლის ასაკში დაიწყო ფსიქიკური განვითარების რეგრესია და ხშირად ეს რეგრესიული პროცესები სწორედ მეორადი მანიფესტაციების დროს ხასიათდება destrucțiului formei simptomatice. C'est-à-dire que il y a eu dans cette deuxième phase, quand c'est vers 2-3 ans, souvent on repère dans la clinique que les enfants se sont développés plus ou moins normalement. Plus ou moins, je dis, parce que avec des signes ou des indices relevés après coup. C'est-à-dire que c'est passé un peu sans que ça alerte. Oui, Catherine. Continue? Bon. Oui. Alors, je ne vais pas insister beaucoup sur ce que peuvent ressentir un bébé et la mère pendant la grossesse. De nombreuses recherches montrent la mise en place des fonctionnements de base et certaines compétences du fœtus avec lesquelles le bébé abordera sa vie autonome. Si la naissance ne constitue pas un traumatisme psychique au sens psychanalytique, Freud s'était d'ailleurs opposé à la thèse d'Otto sur le traumatisme de la naissance qui faisait de l'angoisse lors de la naissance le prototype des autres formes d'angoisse. La naissance constitue plutôt une épreuve, on va dire, mais le nouveau-né dispose de compétences, entre guillemets, très grandes, qui permettent donc de penser qu'il y a un début d'organisation psychique. Pardon, Catherine, oui. Je n'ai pas entendu si ce n'est pas le traumatisme psychique, parce que Freud a opposé au Torah, que c'est dans son angoisse et symptômes, mais après, je n'ai pas entendu, je m'excuse, c'était l'interruption de la connexion. Freud, donc, s'est opposé à la thèse d'Otto sur le traumatisme de la naissance, qui faisait de l'angoisse lors de la naissance pour Otto
le prototype des autres formes d'angoisse. Pour lui, la naissance constitue plutôt une épreuve. გამორთეთ მიკროფონი გამორთეთ თუ შეიძლება სულ ყველამ გამორთეთ ახლა. იმიტომ ეს უკვე ძალიან მე ვეღარ აზრი მეკარგება სამჯერ ვერ გავამეორებინებ ერთი და იგივეს ადამიანს. მიკროფონი გამორთოს ყველა. Catherine? Oui, mais le nouveau-né, on va dire, a des compétences très grandes qui permettent donc de penser qu'il a un début d'organisation psychique. Et on pense que bon, je m'étais arrêtée là. Voilà, je m'étais arrêtée là. რა შეიძლება გრძნობდეს დედა და შვილი ჩანასახი ბავშვი მუცელში ეს ძალიან მნიშვნელოვანია თავისთავად, მაგრამ ამავე დროს შეიძლება ვისაუბროთ აგრეთვე დაბადებაზე, იმიტომ რომ მაგალითად ერთის მხრივ ოტორანკი მიიჩნევდა რომ დაბადება არის პირველადი ტრავმა, პირველადი ფორმა ტრავმის და შფოთვა, რომელიც დაბადების ტრავმას ახლავს თან, წარმოადგენს ერთგვარ მატრიცას და პარადიგმატულ შფოთვას ყველა ფორმის დანარჩენი ფორმის შფოთვისათვის მომავალ ცხოვრებაში. ამ იდეას ფროიდი გარკვეული თვალსაზრისით დაუპირისპირდა, მთლიანად, მაგრამ ნაწილობრივ დაუპირისპირდა და რაც არ უნდა იყოს, მაინც უნდა ვთქვათ, რომ დაბადება გარკვეული შფოთვის წყარო არის ბავშვისთვის და თუმცა ახალშობილი იბადება გარკვეული კომპეტენციებით, ესე იგი გარკვეული უნარებით, გარკვეული შესაძლებლობებით. Oui, c'est-à-dire que le nouveau-né a quelques compétences, quelques capacités de... Donc, on pense que des bébés peuvent avoir des symptômes en relation avec la représentation qu'ils se font de leur environnement. Ça peut avoir un effet sur leur corps, par exemple dans certaines anorexies précoces, et ces symptômes peuvent être modifiés dans une relation de parole. On sait que le bébé est immature, l'infance, on dit, est dépendant, et il est extrêmement sensible aux nouvelles perceptions, comme la faim et les messages de tout son entourage. C'est-à-dire que voilà, il y a des bébés qui ont des hurlements extrêmement forts au moment où ils ont faim, surtout chez les bébés prématurés. On a remarqué qu'ils criaient vraiment beaucoup plus fort que d'autres bébés. ბავშვს რა თქმა უნდა დაბადებიდანვე შეიძლება კონდეს გარკვეული სიმპტომები, მაგალითად ბავშვები, რომლებიც ცოტა ნაადრევად არიან დაბადებული, ნაადრევი მშობიერობის დროს, მაგალითად ამ ბავშვებს ახასიათებთ, რომ ისინი მტირიან, გამუდმებით უწყვეტად და ასე შემდეგ. ეს შეიძლება იყოს ბავშვთა ასაკისათვის დამახასიათებელი ანორექსია, მაგალითად როცა ბავშვები უარს ამბობენ წოვაზე და კვებაზე, მაგრამ ერთი რამ არის ფაქტი, რომ ინტერვენცია ენით, ინტერვენცია წმინდად ემოციური და ენობრივი, ასე ვთქვათ, საშუალებებით, თვით შვილ ბავშვებთანაც კი ცვლის ამ სიმპტომატიკას და ცვლის მათ წმინდად სომატურ სტატუსს, მდგომარეობას. Alors, attends, du coup, je sais plus le je sais plus où j'en étais, attends, du coup. Oui, bon, en ce qui concerne le dépistage des signes précoces autour de la naissance, toutes les manifestations bruyantes du bébé ne sont pas à mettre au compte de difficultés graves qui se développeront par la suite. D'ailleurs, les bébés qui vont se révéler autistes plus tard sont souvent des bébés trop calmes, qui n'appellent pas, qu'il faut réveiller pour téter. Des bébés qui, pour diverses causes, ont du mal à entrer dans la vie, à être présents au monde. Mais il faut aussi dire que ces traits n'ont rien de spécifique immédiatement et ne prennent sens que par leur intensité et leur persistance au-delà des premières semaines. Ყველა მანიფესტაცია, რომელიც გარკვეულწილად ხმაურობს და თვალშისაცემი შეიძლება იყოს, შვილობის ასაკში ცხადია, არ არის აუცილებლად არ უნდა მივიჩნიოთ როგორც ნიშანი, წინასწარი ნიშანი აუტიზმის ან რაიმე განვითარების მძიმე დარღვევის. უფრო მეტიც პირიქით ბავშვები, რომლებიც ძალიან მშვიდები არიან, საერთოდ არ აწუხებენ მშობლებს, არტირიან და ასე შემდეგ, ეს უფრო მეტად წარმოადგენს ადრეულ ნიშანს, რომელმაც შეიძლება შეგვაშფოთოს. მიუხედავად ამისა, არც ერთი ჩამოთვლილი, რომელიც არ უნდა იყოს კლინიკური ნიშანი, პირველადი, ესე ვთქვათ, იდენტიფიკაციის არ წარმოადგენს თავისთავად კრიტერიუმს,
იმიტომ რომ ისინი ნორმაში ცვლინდებიან, მაგალითად ზოგიერთი ბავშვი შეიძლება იყოს უფრო მშვიდი, უფრო მეტი ეძინოს და ვიდრე სხვა, მეორე სხვა ბავშვს, მაგრამ უნდა მივაქციოთ ყურადღება მათი გამოვლენის სიხშირეს და ინტენსივობას. რაც უფრო მეტად ინტენსიურია კონკრეტული ნიშანი ან ნიშნები და რაც უფრო მეტად ხშირია, მით უფრო მეტად მიუთითებენ პათოლოგიაზე. ანუ არა მათი ბუნება და თვისება, არამედ მათი რაოდენობრივი ასპექტი ან მნიშვნელობა. D'emblée, le nouveau-né transforme les sensations en perceptions, les perceptions en images mentales. Et il porte attention à la voix de sa mère, de son père, enfin des personnes proches autour de lui, et aux échanges de la parole. Le bébé est encore dans une période de prématurité. Il va se construire dans et par la relation à l'autre. Alors, ce qui doit alerter, mais je te laisse traduire et je te dirai la suite. განიცდის შეგრძნებებს, როგორც შინაგან შეგრძნებებს, სხეულებრივ შეგრძნებებს, რომლებსაც ის გარდაქმნის პერცეფციად, აღქმად, ხოლო პერცეპტულ ხატებს გარდაქმნის მნესტიკურ, უკაცრავად მენტალურ ხატებად. ბავშვი თავიდანვე ყალიბდება არა მარტო თავისთავად გარკვეული ინსტინქტის საფუძველზე, არამედ მუდმივ ურთიერთობაში ფუნდამენტურ სხვასთან. სხვასთან ურთიერთობა, კომუნიკაცია, ემოციური თუ სხვა ფორმის არის ის, რაც ბავშვის კონსტრუირებას ახდენს, როგორც ბავშვის და სუბიექტის. J'ai évoqué tout à l'heure ce bébé qui ne réclame pas, qui dort beaucoup, qu'il faut réveiller pour téter, pour manger. Tout cela tourne autour de la première expérience de satisfaction. Au fond, c'est le premier nuage entre le réel de la faim et la satisfaction du besoin. ანუ ის რომ წერან თქვით რომ ბავშვი არ ყვირის, არ ტირის, ბევრის ძინავს, საჭიროა რომ გავაღვიძოთ იმისთვის რომ ჭამოს და ასე შემდეგ, ეს არის საქმე ეხება რეალურად პირველად გამოცდილებას დაკმაყოფილების, პირველად გამოცდილებაზე უარის თქმას, რაც ნიშნავს იმას, რომ სწორედ დაკმაყოფილების პირველადი გამოცდილება, რითიც ბავშვი იწყებს ურთიერთობას გარე სამყაროსთან, რითიც ბავშვი იწყებს ურთიერთობას სხვასთან. Tu as dit l'expérience primaire de satisfaction, c'est-à-dire la première expérience de satisfaction, la faim, c'est-à-dire c'est le premier nuage entre le réel de la faim et la satisfaction du besoin. Oui, ანუ ეს არის მაგალითად პირველი გადაკვეთის წერტილი, კვანძი, შიმშილი მაგალითად, შიმშილს როგორც რეალობასა და მოთხოვნილების დაკმაყოფილებას როგორც სხვასთან ურთიერთობის ფორმას შორის. ანუ როდესაც ბავშვი უარს ამბობს ჭამაზე და ძინავს დიდხანს, ეს იმას ნიშნავს, რომ არ გვაქვს აი ეს კვანძი, რომელიც მას აკავშირებს სხვასთან. შიმშილი როგორც რეალობა და ჭამის მოთხოვნა როგორც სხვასთან ურთიერთობის კომპონენტი. On peut se référer à Freud, Giga. On va se référer à Freud qui a défini les 3 temps de la pulsion dans la métapsychologie, c'est-à-dire un premier temps centré sur la satisfaction que peut procurer directement la saisie de l'objet dans le monde extérieur. Par exemple, dans la pulsion orale, la prise du sein, ça c'est le premier temps. Un deuxième temps qu'on appelle auto-érotique, que Freud appelle auto-érotique, au fond, au cours duquel une partie du corps propre est utilisée en substitution pour obtenir la satisfaction, par exemple le suçotement du pouce ou de la tétine, si on la donne, et le troisième temps, au cours duquel le bébé se fait lui-même l'objet dont l'autre se régale. L'autre, c'est-à-dire qu'il se fait croquer par l'autre, la mère ou le père dans une relation d'amour. Et on connaît tout ça, les petits bébés à qui on commence à les bisous, et ensuite ils retendent le pied pour qu'on l'embrasse, et voilà. Donc ça, et le bébé à ce moment-là rit en général et en redemande, quoi. Alors, c'est 3 temps très importants. Oui, ანუ
ფროიდი ლაპარაკობს ტოლვის სამ დროზე, ეს არის პირველ რიგში დაკმაყოფილების გამო, ესე იგი ტოლვა გაივლის ბავშვთან სამ ეტაპს, სამ ფაზას. დაკმაყოფილების პირველადი გამოცდილება, როდესაც ბავშვი ცდილობს დაკმაყოფილების ობიექტი მოიხელთოს გარეთ, მაგალითად ეძებს ძუძუს და ცდილობს იპოვოს ის, როგორც გარე ობიექტი. მეორე დრო ფროიდისთვის ლტოლვის მეორე ეტაპი, ასე ვთქვათ, პერიოდი არის აუტოეროტიზმის დრო, აუტოეროტიზმის პერიოდი, როდესაც ბავშვი საკუთარი სხეულის ნაწილს გადააქცევს დაკმაყოფილების წყაროდ და ობიექტად, საქმე ეხება სუბსტიტუციას, მაგალითად, როდესაც კერდი ძუძუ ჩანაცვლებულია თითით, რომელსაც ბავშვი წოვს, ან საწოვარათი, როგორც სუბსტიტუტი. და მესამე დრო ლტოლვის მესამე ფაზა დაკავშირებულია იმ ტრანსფორმაციასთან, როდესაც ბავშვი თავად ხდება ობიექტი სხვისი დაკმაყოფილების, სხვისი სურვილის. ანუ თავად გადააქცევს მთლიანად საკუთარ თავს და სხეულს, როგორც სხვისი თქმობის ობიექტს. მაგალითად, როდესაც იმ ასაკში, როცა ბავშვი თან მიდიხარ და უნდა აკოცოს უფროსმა და ის ფეხს უშვერს და ეუბნება, რომ აი ამით ანიშნებს, რომ აკოცე ფეხზე და ასე შემდეგ. იმიტომ რომ უკვე ხვდება ის, რომ ის არის ობიექტი სხვისთვის. და პასუხობს. Alors, ces 3 temps sont très importants pour comprendre l'impasse subjective de l'autisme et les troubles précoces du développement. Cette dimension de la pulsion, qui est à distinguer de l'instinct, qui permet la réponse à un besoin, ajoute une dimension. Est-ce que tu peux dire un peu lentement parce que je n'arrive pas de retranscrire. Ces 3 temps étaient obligatoires pour comprendre l'impasse de l'autisme. C'est pas obligatoire, c'est important. Important. Oui, obligatoire peut-être, mais bon. Oui. Les psychanalystes, ils obligent à rien. Oui. Ces 3 temps sont importants pour comprendre l'impasse subjective de l'autisme et les troubles précoces du développement. Cette dimension de la pulsion, à distinguer de l'instinct qui permet la réponse à un besoin. Oui. Donc cette dimension ajoute une dimension, une langagière fondamentale. Ce circuit de la pulsion prend sa source dans le réel du besoin physiologique. C'est ce que Freud nomme étayage. Ça, c'est le premier temps. Je continue? Oui, je vais traduire. ეს სამი დრო ლტოლვის, რომელზეც ვისაუბრეთ, მნიშვნელოვანია იმ ჩიხის, ფსიქიკური ჩიხის გასაგებად, რომელშიც აუტისტური სუბიექტი, აუტისტის სუბიექტი არის მოქცეული. და აუტიზმის გასაგებად, უბრალოდ განვითარების ადრეული დარღვევის გასაგებად. საქმე ეხება ლტოლვას, თავიდან რო ვთქვათ, ესე იგი, ეს არის ლტოლვა, რომელიც ინსტინქტისაგან განსხვავდება, რადგანაც ლტოლვა არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ მოთხოვნილებაზე ადეკვატურ პასუხს, რადგან ლტოლვა გართულებულია ადამიანთან ენობრივი კომპონენტით, როგორც ფუნდამენტური მდგომარეობით ადამიანთან და იმისთვის, რომ ლტოლვითი წრედი წარმოიქმნას, ამისთვის ესე იგი, სუბიექტსა და ბავშვსა და გარემოს შორის ლტოლვითი გაცვლა, ლტოლვითი ცირკულაცია, ასე ვთქვათ, ჩაირთოს აუცილებელია ენობრივი კომპონენტი, მხოლოდ და მხოლოდ ინსტინქტზე, როგორც მოთხოვნილებაზე პასუხისგაცემა არ არის საკმარისი, ხოლო ეს ლტოლვითი ცირკულაცია და წრედი სათავეს იღებს თავიდან ბიოლოგიური მოთხოვნილებისგან, რომელსაც ეყრდნობა ის, ანუ ის, რასაც ფროიდი უწოდებს ეტეიაჟ, დაყრდნობა, მაგალითად, როდესაც სექსუალური ლტოლვა ეყრდნობა კვების ინსტინქტს, წოვის დროს. Dans le deuxième temps, qu'on a appelé auto-érotique, donc, la pulsion met en jeu un fonctionnement imaginaire dans l'auto-érotisme. მეორე დრო, როდესაც საქმე ეხება ესე იგი აუტოეროტიზმის ფაზას, ამ შემთხვევაში ეს ფაზა მთლიანად ეფუძნება წარმოსახვით რეგისტრს, იმიტომ რომ აუტოეროტიზმში
ბავშვი საკუთარი სხეულის ნაწილებს წარმოისახავს. C'est-à-dire, deuxième phase de théorétisme et imaginaire, est-ce que tu peux juste... Ça met en jeu un fonctionnement imaginaire, puisque, Oui. Puisque le bébé, il est là, voilà, il se met à imaginer qu'il se satisfait avec la tétine. Oui. ესე იგი, აუტოეროტიზმის ფაზაში მნიშვნელოვანი ხდება და წამყვანი წარმოსახვითი რეგისტრი, როდესაც ბავშვი წარმოისახავს ფანტაზმატიკურად დაკმაყოფილების გამოცდილებას, ისე რომ იყენებს საკუთარ სხეულს და გვერდსაულის იოლას გადის, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ითქვას, იმ აუცილებლობის რომ კონდეს სუზუ. Dans le troisième temps, vous avez vu qu'on jouait beaucoup sur le jeu du langage. Oh, mon petit bébé, comme je vais te croquer, le bébé qui rit. Et là, au fond, c'est ce registre symbolique de l'articulation des désirs, du désir du bébé au désir de l'autre. Არა, მესამე დრო, როდესაც ენობრივი კომპონენტი ყველაზე მეტად არის წარმოდგენილი, რაც აღარ ვახსენეთ, ჩემო პატარა, ჩემო ულამაზო, უნდა გაკოცო და ასე შემდეგ, რომ ამ შემთხვევაში სიმბოლური რეგისტრი ერთვება საქმეში, არა მხოლოდ წარმოსახვითი, არამედ სიმბოლური რეგისტრი, რაც გულისხმობს არტიკულაციას, ესე იგი ურთიერთქმედებას, ჩემს სურვილსა, ბავშვის როგორც სურვილის სუბიექტსა და სხვის სურვილს შორის. ანუ ის თუ რა უნდა სხვას ჩემგან, რა მინდა მე მისგან და აი ეს როცა ბავშვი ცდილობს უპასუხოს სხვის სურვილს, ანუ არტიკულირება ხდება ჩემს სურვილსა და სხვის სურვილის შორის. C'est l'apport de Jacques Lacan qui, dans les 4 concepts fondamentaux de la psychanalyse, cette question de l'articulation du désir au désir de l'autre. Cet éveil du désir humain par l'accrochage au désir de l'autre, c'est très important, c'est comme un moteur de l'émergence subjective. ანუ ეს ლაკანია უკვე, ესე იგი ლაკანის შეხედულება, რომელსაც ის ანვითარებს სემინარში ფსიქოანალიზის 4 ფუნდამენტური კონცეფტი, როცა ამბობს, რომ სხვისი სურვილი არის ის ფაქტორი, რომელიც ჩემში აღვიძებს სურვილს. Catherine, est-ce que tu peux juste reprendre la... Je m'excuse. Donc, tu as parlé de Lacan, là? Oui, et il disait... Cet éveil du désir humain par l'accrochage au désir de l'autre, c'est très important parce que c'est un moteur de l'émergence subjective, un moteur de l'émergence du sujet. ის რომ სუბიექტის სურვილი ჩამოკიდებულია, აქ ხოში არის ჩამოკიდება, ჩაბღაუჭებულია სხვის სურვილს, გულისხმობად პირველადი ობიექტები, სხვის სურვილს, რომელთანაც ის არტიკულირებს და სწორედ სუბიექტის სურვილსა და სხვის სურვილს შორის არტიკულაციის ყალობაზე იბადება ემერჟანს არის აი გამოიჩეკება სუბიექტი როგორც ასეთი. C'est-à-dire beaucoup de choses du côté du bébé comme de l'adulte peuvent entraver ce parcours. Et donc, c'est autour de des trois objets pulsionnels mis en jeu dans les échanges précoces mère-bébé que les avatars, les problèmes de cette construction progressive des pulsions peuvent être repérés. Alors, les trois objets, le sein, le regard et la voix. Donc, je vais développer après. Vas-y. Ah non. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ამ ტოლვით ცირკულაციაზე ბავშვსა და დედას შორის, რომელიც სწორედ აუტიზმის დროს არ გვაქვს, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ცირკულაციაში, ამ ურთიერთობაში ჩართულია სამი ობიექტი, ტოლვის სამი ობიექტი, რომლის ავატარას და რეპრეზენტაციებს გამუდმებით დაუსრულებლად ხედავთ ჩვენ ადამიანის ცხოვრებაში, ეს არის მკერდი, ანუ ძუძუ, ზერა, დედის მზერა და ხმა. ანუ სამი ტოლვითი ობიექტი, მკერდი, ზერა და ხმა. Donc, alors, ces trois. Donc, le sein, un bébé qui ne réclame pas, qui dort beaucoup, on l'a vu, ou qui reste éveillé sans appeler, ou qu'il faut réveiller pour être nourri. L'absence de satisfaction d'un bébé qui pleure sans arrêt, où on ne trouve pas de cause qui le soulage rapidement, et de posture et de tétance tonique, tant dans le portage et l'allaitement. L'enfant n'est pas apaisé, fusionné, détendu par cette relation.
C'est-à-dire qu'un bébé qui a bien été nourri, après, en général, il s'endort ou on voit qu'il est bien. Et c'est-à-dire que c'est le problème de l'accordage qui est important entre ces postures, le rythme, les postures et la détente tonique. Avec le portage aussi, la façon dont un bébé, les mères décrivent un bébé qui était raide, qu'elles n'arrivaient pas à porter, qui les regardait. Bon, après, on va parler du regard. Voilà. Ça, c'est ce qui concerne, au fond, le premier objet pulsionnel qui est le sang. Il y a un problème d'accordage entre le rythme, posture et de... Les détentes toniques, un bébé qui vient de nourrir, qui a pris son biberon, il est pouf, tout le temps. Les autres, ils restent tendus aussi bien par l'allaitement que dans le portage. ჩვენ რომ ეს არის სამი ობიექტი, მკერდი, მზერა და ხმა. მოდით დავიწყოთ მკერდით, რა ხდება ძუძუსთან ურთიერთობაში, ბავშვი ჩვილ ბავშვია, უშუალოდ ახალშობილ და ჩვილ ბავშვზე ლაპარაკი. მაგალითად, როცა ბავშვი არ ყვირის, არ ტირის, არ ჩხავის, ან ღვიძავს მშვიდად, თვალები მაგრამ არავითარი მოხმობის გავს არაფერს არ გამოსვემს, არც ითხოვს ამას, ან არ ვერ მაყოფილდება, მიუხედავად იმისა, რომ ერთის მხრივ საქმე ეხება წოვას, ხელში ჭერას ბავშვის, ტონიკურ ასპექტს, ანუ საქმე ეხება სხეულის მოშებულ მდგომარეობას და ან სხეულის დაძაბულ მდგომარეობას და ურთიერთ შეთანხმებას, აკორდაჟს, ანუ ურთიერთ შეთანხმებას რიტმის, სხეულის პოზიციისა და ტონიკურობის ბავშვთან. ანუ მაგალითად მოშები და იძინებს. რაც სწორედ არ გვაქვს მაშინ, როცა დარღვეულია ურთიერთობა ძუძუსთან, ანუ ბავშვი წოვს, მაგრამ მაინც დაძაბულია და ასე შემდეგ. L'objet personnel, c'est le regard. C'est-à-dire que la non mise en place de l'accrochage et de l'accordage visuel est un autre signe précoce. L'accordage et l'accrochage et l'accordage visuel, c'est un autre signe précoce. C'est un bébé, les mamans, elles racontent, mon bébé ne me regardait pas. ანუ მეორე ობიექტი, როგორც თქვით, მეორე ობიექტი, ეს არის მზერა. საქმე ეხება ამ ობიექტთან, ასე ვთქვათ, მზერის, როგორც პირველადი მტოლით ობიექტთან ურთიერთობის დარღვევის დროს, საქმე ეხება სწორედ შეთანხმების, აკორდაჟის დარღვევას დედის მზერასა და ბავშვის ობიექტს შორის. ანუ დედა ბავშვს უყურებს, მაგრამ ბავშვს ამასთან დაკავშირებით არ აქვს რეაქცია. ან პირიქით, ანუ ბავშვი არ არის მოხელთებული დედის მზერაში. ანუ მზერა როგორც ტოლვისთვის ობიექტი, როგორც აუცილებელი ობიექტი დედასა და ბავშვს შორის არ ფუძნდება. C'est-à-dire qu'il y a des mamans, des mères qui racontent comment leur bébé ne les regardait pas pendant qu'elle leur donnait le sein ou le biberon. Mais il y a des bébés qui ne regardent pas forcément systématiquement, c'est pas pour ça qu'ils vont être diagnostiqués autistes aussi. Le regard, c'est un lieu d'échange subtil, très fin entre la mère et son bébé. Par le regard de la mère, ça voit aussi, on verra après, la mère signifie à l'enfant son désir d'échange avec lui. როდესაც საქმე ეხება იმ მდგომარეობას, როდესაც ბავშვი არ უყურებს დედას, არ რეაგირებს დედის ემოციურ ან სხვა ტიპის აქტივობაზე. რეალურად ჩვენ გვაქვს საქმე ძალიან ფაქიზი, ურთიერთობის ძალიან ფაქიზ, უკიდურესად ფაქიზ ფორმასთან, დედასა და ბავშვს შორის, როდესაც ça m'est échappé la phrase. Il y a des relations très subtiles entre mère et l'enfant. Le regard, c'est un lieu d'échange subtil oui. Entre la mère et son bébé, mais entre le papa et son bébé aussi. Hein. Il n'y a pas que la mère. Tout à fait. Comme mère, comme au sens un peu large. Au sens large.
Oui, და მზერა არის ადგილი სივრცე ერთგვარი ურთიერთობის დედასა და ბავშვს შორის უკიდურესად ფაქიზი ურთიერთობის გაცვლის, მაგრამ არა მხოლოდ დედასა და ბავშვსა და მამას შორისაც, ამ შემთხვევაში ჩვენ სიტყვა დედა სხვავრად ფართო გაგებით. Au fond, par son regard, la mère, elle montre à l'enfant, elle signifie à l'enfant son désir d'échange avec lui. დედა თავისი მზერით ბავშვს ანიშნებს, ბავშვთან აღნიშნავს, რომ მას აქვს სურვილი კონდეს ურთიერთობა ბავშვთან. ანუ დედა თავის მზერაში გამოხატავს სურვილს, რომელსაც ის ბავშვის მიმართ განიცდის, რომ და ამ სურვილს უჭირავს კიდეც ბავშვს. გამოსჭრივის მზერაში. Un petit bébé, on va dire qui va bien, regarde l'autre quand il est regardé. Mais aussi, il est actif et il cherche à se faire regarder. პატარა ბავშვი ნორმალურ შემთხვევაში ის გრძნობს, როდესაც მას უყურებენ, ის თავად უყურებს სხვას, თავად შეიძლება გადააქციოს სხვა მზერის ობიექტად, ან პირიქით ეცადოს, რომ თავად გახდეს მზერის ობიექტი და სხვაში გამოიწვიოს სურვილი, უმზი, რომ უყურონ მას, ყურების ობიექტი, ცქერისას. Alors, avec une maman déprimée, on va dire gravement déprimée, le bébé ne cherchera pas à capter le regard de sa mère parce que les bébés supportent mal la dépression. Mais s'il regarde d'autres personnes qui vont s'occuper de lui, on sera moins inquiet. Il faudra bien sûr s'occuper de cette maman et de cet enfant, mais ça ne veut pas signifier que cet enfant sera nécessairement autiste. Depressiul dedastan საქმე ხმა მძიმე დეპრესიას dedastan ბავშვი არ ეძებს ბავშვი ჩამქრალია ძიება დედის მზერის არ ბავშვი არ ცდილობს დაიჭიროს დედის მზერა რადგან დედის მზერაში ისხედავს მძიმე სულიერ მდგომარეობას ხოლო ჩვილი ბავშვები ვერ უძლებენ ამ დეპრესიას თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ ბავშვმა რომელსაც შეიძლება ხავდეს დეპრესიული და ოჯახის სხვა წევრში დაინახოს მზერა რომელიც სურვილით იქნება სურვილით გამსჭვალული მის მიმართ რაც დეპრესიის დროს ძალიან რთულია რა თუმცა ეს არ ნიშნავს იმას რომ ბავშვი რომელსაც ყავს dépressიული დედა აუცილებლად მომავალში აუტისტი იქნება. Et puis aussi, il faut quand même nuancer en disant qu'il y a des mamans, d'abord, qui peuvent être fatiguées un petit peu après l'accouchement. Je sais pas, on peut parler du postpartum, mais aussi qui peuvent être déprimées par ce bébé qui ne va pas les regarder. Et donc, il faut aider un peu tout le monde à se remettre en route, quoi. ცხადია, მაგრამ მეორე მხრივ დედები ხშირად შეიძლება განიცდიან ერთგვარ დაღლილობას გამოფიტვას მშობიარობის შემდეგ ან პოსტნატალურ დეპრესიას, რაზეც დღეს არ ვისაუბრებთ, მაგრამ ამავე დროს თავად ის ფაქტი, რომ ბავშვი დედას არ უმზერს, არ უყურებს, არ იჭერს მასში სურვილით ანთებულ მზერას, გულისხმობს იმას, რომ გულისხმობს იმას, რომ გამექცა სიტყვა. Oh, tu as coupé ton micro. Gaga, tu as coupé ton micro. Oui, j'allume. Alors, je continue. Oui. Mais alors, il y a aussi des enfants qui ne regardent personne, ni leur mère, ni les autres personnes de leur entourage qui s'occupent d'eux. À ce moment-là, il faut s'en préoccuper et causer d'autres troubles organiques, par exemple. Alors, le troisième objet pulsionnel, on le sait bien, c'est la voix, la pulsion invocante. On sait déjà que dans le ventre, les bébés, dans le ventre de leur maman, les bébés sont sensibles à la voix, à la musique aussi. Et alors, un des repères aussi, c'est on a remarqué dans la clinique qu'en général, ces bébés n'ont pas babillé ou très pauvrement. Quel bébé? Les bébés, ils n'ont pas babillé. Babillé, tu comprends le mot? Oui, babillé, mais ceux qui sont ceux qui n'ont pas babillé, ceux qui ont développé après quelque chose? Non, il y a des bébés, les bébés en général sont sensibles à la voix. Voilà.
Et on a remarqué chez certains bébés qu'ils n'avaient pas babillé, très peu. Hein. Ça, c'est des repères cliniques, ça. Enfin, quand on oui, babillé, oui, après langage, oui. Et donc, tu traduis ou je continue? მესამე ობიექტი, როგორც ჩვენ თქვით, პირველად ურთიერთობებში, რომელიც დედასა და ბავშვს შორის პირველადი ურთიერთობების სტრუქტურაციას ახდენს, მესამე ლტოლვითი ობიექტი არის ხმა. და ჩვენ ვიცით, რომ ბავშვი ხმის მიმართ, ხმისადმი მგრძნობიარეა უკვე ჩანასახში, ესე იგი, მაშინ როდესაც ის ვითარდება დედის წიაღში. და შესაბამისად, ხმისადმი ჩვილი ბავშვის გრძნობიერება იწყება დაბადებამდეც. და ამავე დროს ძალიან ბევრმა მკვლევარმა აღნიშნა, რომ ბავშვებს, რომლებსაც ჰქონდათ მომავალში გარკვეული ფსიქიკური დარღვევები, განვითარების მძიმე დარღვევებს გულისხმობ, გამოტოვეს ამ ბავშვებმა, ასე ვთქვათ, ბაბიაჟ არის, როცა ბავშვი ბუტბუტებს, აღუს იძახის, ღუღუნებს, ასე ვთქვათ, რომელიც წინ უსწრებს სიტყვის დაბადებას და ენის როგორც ასეთის, პრელინგვისტური ფაზა მათ არ ქონდათ. Alors, ces bébés qui se font, on va dire, trop absents, ces bébés qui se font trop absents vont être difficiles à supporter pour la mère. Cela peut l'empêcher de se retourner vers le bébé et cela peut aussi se répercuter sur sa voix qui ne sera plus porteuse d'une intonation capable de capter l'attention de son bébé et de le faire réagir. On appelle რთულია ძალიან ხშირად დედებს უჭირთ აიტანო ამ ბავშვი რომელიც ემოციურად არ არის ჩართული აბსან ესე იგი არ არის იქ დედასთან არ რეაგირებს მის მოფერებაზე ხმაზე ემოციაზე და შესაბამისად ცუდი შედეგი ამის არის ის რომ თავად დედის ხმა კარგავს იმ ინტონაციას რომელმაც უნდა გააცოცხლოს, გამოაღვიძოს ბავშვი და მას შთაბეროს სიცოცხლის სურვილი. თავად დედის ხმაში იკარგება სურვილის კომპონენტი. Il peut arriver, voilà, c'est-à-dire que c'est très important notre travail à ce moment-là, que ce soit les psychanalystes ou les psychothérapeutes ou les professionnels périculteurs ou pédiatres qui peuvent intervenir au fond très tôt parce qu'il peut arriver en jouant avec le bébé, on peut jouer avec le bébé et la mère, hein, on peut remettre en route ce qui était en panne et la mère peut s'appuyer sur nous dans un lien transférentiel, c'est-à-dire la mère peut à ce moment-là retrouver une voix porteuse que l'indifférence de son bébé avait atteinte et les échanges peuvent reprendre, c'est-à-dire c'est pas seulement lui dire des choses, c'est faire des choses devant la mère ou avec la mère et le bébé qui sont aussi importantes dans cet espace-là. და სწორედ ჩვენი სამუშაო ფსიქოლოგების, ფსიქოანალიტიკოსების და ყველა იმ სპეციალისტის, რომელსაც უწევს ურთიერთობა დედასა და ბავშვთან ადრეულ ეტაპზე, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ინტერვენცია და სამუშაო, რადგანაც სწორედ ეს გაწყვეტილი კავშირი ამა თუ იმ მიზეზის გამო, რომელიც სადაც დაკარგულია ხმა, როგორც სტოლის ობიექტი დედასა და ბავშვს შორის, შესაძლოა იქნეს აღდგენილი ეს კავშირი ტრანსფერში, როდესაც დედა ანალიტიკოსს ეყრდნობა ტრანსფერში, რომელიც ცდილობს დედის ხმას დაუბრუნოს ის ასე ვთქვათ წკრიალი, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას თუ ჟღერადობა, რომელიც სიცოცხლის გამომხატველი იქნება, რაც არ ნიშნავს იმას, რომ დედას აუცილებლად რჩევები უნდა მივცეთ, ან ვასწავლოთ რაღაც, არამედ მასთან ერთად ვითამაშოთ მაგალითად ბავშვთან, მასთან ერთად გავაჟღეროთ ის, რასაც ეტყოდა დედა თავის შვილს საუკეთესო შემთხვევაში და ის ინტონაცია მივცეთ ხმას, რომელიც დედის ხმას აქვს დაკარგული და ამით აღვადგინოთ კავშირი და დედა გავაცოცხლოთ. Puis il y a toutes ces petites chansons que les mamans chantent au bébé en les berçant. Enfin, voilà, ça fait beaucoup de choses importantes. On peut aussi repérer d'autres signes. Par exemple, autour du 2e mois, le bébé va construire une réponse nouvelle par le sourire et la jubilation lorsqu'il voit le visage d'une personne. Et moi, j'ai une expérience plus précoce que ça.
Alors, on peut dire que c'est à la maternité, j'ai été voir ma fille qui avait accouché de son deuxième enfant et je me penche sur le bébé qui venait de naître et je lui dis: «Oh, mon petit», il s'appelait Victor, «mon petit Victor, comme tu es mignon, oh, que tu me fais un petit sourire». Et alors, moi, évidemment, je souriais. On avait la chance, c'était bien avant le Covid, et il me répond en sourire. Alors, on peut dire, bien sûr, que c'est un sourire réflexe, mais en tous les cas, si on répète ce truc, le bébé sourit. Ah, tu me fais un petit sourire. Et alors, évidemment, comme on est là avec le miroir qui viendra beaucoup plus tard, peut-être, le bébé répond par un petit sourire. Réflexe ou il a répondu à ma demande? Oui. Mais jamais un enfant normal, dans cette communication émotionnelle, réagit toujours. Je ne sais pas c'est quoi, mais c'est ça. ანუ მეორეთვის თავზე ძალიან ხშირად მეორეთვის თავზეც კი ბავშვებს აქვთ ერთგვარი ჟუბილესიონ არ ვიცი ქართულად როგორ თარგმნო რუსულად არის ლიკავანიე ქართულად შეიძლება ვთქვათ ლაციცი როცა ელაციცება როცა ეს არის სხეულით და სახის მიმიკებით ემოციური აღტაცების გამოხატვა და აი ამ ეს ჟუბილესიონ ასე ვთქვათ ეს ლიკავანიე ახასიათებს უკვე 2-3 თვის ბავშვს. მე მახსენდება, როცა ჩემმა გოგონამ, ეს ქალბატონი კატრინი ამბობს, მეორე ბავშვზე იმშობიარა, მე მასთან მივედი ერთი კვირის თავზე და დავიხარე და უთხარი როგორ ახარ ჩემო პატარა ვიქტორ გაუცინე მოვეფერე და მან მეპასუხა ღიმილით. ცხადია, ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ და ასეც არის ალბათ რომ ეს არის რეფლექსური ღიმილი, მაგრამ თუ კი ჩვენ გავაგრძელებთ მსგავს კომუნიკაციას ბავშვთან, საბოლოო ჯამში ეს რეფლექსური ღიმილი ფუძნდება როგორც ემოციური კომუნიკაცია ბავშვთან. ეს არის ის რაც უნდა იყოს. Alors, quand ça disparaît, c'est un signe qui doit alerter, parce que c'est une réponse qui traduit la mise en place d'une image anticipatrice, non plus partielle, comme le sein, mais une image unifiée autour d'un lieu, le visage humain. ანუ როცა ჩვენ არ გვაქვს მსგავსი რეაქციები, ცხადია ჩვენ ამან უნდა დაგვაფიქროს. რადგან ეს არის ანტიციპაციური წინსწრები ხატები სახისა, რომელიც მერე ახლო მომავალში განვითარების გარკვეულ ეტაპზე უნდა ჩამოყალიბდეს როგორც აღქმა სხვისი გამომეტყველების აღქმა. ანუ ce sont des images anticipatrices. Catherine, est-ce que tu peux juste... Oui, c'est une image qui n'est plus partielle comme le sein, mais une image unifiée. Oui. რატომ? იმიტომ რომ უკვე ჩვენ გვაქვს საქმე არა პარციალურ ეგრეთ წოდებულ ნაწილობრივ ხატთან, ობიექტთან, მაგალითად კერძთან, რომელიც არ არის უბრალოდ ნაწილობრივი სხეულის ნაწილი, გამოდიფერენცირებული დანარჩენი თლიანობისგან, არამედ ეს არის თლიანობითი ხატი. ანუ ბავშვი უკვე სახეს, ემოციურ სახეს მეორე ადამიანის აღიქონს როგორც თლიანობით უნიფიცირებულ ხატს. Quelques semaines plus tard, le bébé tend les bras et pédale avec les pieds dans une grande jubilation, de l'appel à l'échange. Et ça, c'est également, l'absence de ces gestes, c'est également un signe. Alors, on peut dire qu'à partir de ce moment, le bébé se prend au jeu des échanges humains indispensables pour le reste de son développement. რამოდენიმე თვის შემდეგ ბავშვი მაგალითად ფეხებით ცდილობს როდესაც ფეხებს იქნევს ეს ყველას გვინახავს ჩვილი ბავშვის პედალირება ესე ვთქვათ ამით ცდილობს რომ ყურადღება მიიქციოს გარემოსი რომელსაც ის იწვევს რომ ჩაერთოს მასთან ურთიერთობაში გარე ობიექტები და სწორედ მსგავსი პროვოკაციები ურთიერთობაზე როცა არ არსებობს ბავშვთან ეს აგრეთვე უნდა იყოს დამაფიქრებელი. როდესაც ასე ვთქვათ, მისი სხეული არ გვეძახის ურთიერთობით თამაშში ჩართულობისაკენ. ანუ ეს არის უკვე ერთგვარი თამაში, le jeu. Pour les bébés autistes, cet accrochage à l'appel, à l'échange, à ce que demande l'autre, ne se fait pas.
Alors, ça peut être une réponse à une difficulté et ça peut veut dire une maman qui peut être débordée, préoccupée aussi, et ça peut aussi empêcher la mère d'aller vers son bébé. On peut se référer aux travaux de Spitz qui sont toujours, de la naissance à la parole, qui peuvent toujours nous servir comme repère. Hein. Ce qu'il a nommé le premier organisateur psychique, si vous avez des livres. ეს ჩაბრაუჭება, აკოშაშ, ჩამოკიდება, რომელსაც ბავშვი ახორციელებს დედის სურვილზე, ანუ როდესაც ის დედის გრძნობს დედაში სურვილს, რომელიც მასზეა მიმართული, ის ამას ჩამოეკიდება და იწყება განვითარება, ანუ ტოლვითი ცირკულაცია, სწორედ ეს აკოშაშ, ეს ჩამოკიდება, ჩაბრაუჭება, არ აქვს ადგილი აუტისტ ბავშვთან. და კატრინი საუბრობს რენე შპიცზე, რომელმაც აგრეთვე იკვლია აბანდონიზმის ჰოსპიტალიზმის მიტოვებული ბავშვები, რომლებსაც უვლიდნენ, მაგრამ არა ადამიანურ გარემოში, ესე იგი ადამიანური კომუნიკაციის ღრმა დეფიციტის პირობებში და ფაქტიურად მათ განავითარეს განვითარების მძიმე დარღვევები და კიდევ იყო რაღაც, მაგრამ გამორჩა, ანუ და მან დაწერა ტექნი პირველი ორგანიზატორები ბავშვის ფსიქიკური ცხოვრების. C'est la première forme organisatrice du mois, si tu veux. Pardon? Première forme organisatrice du mois, si tu veux. ეს არის პირველი ფორმები მეს მაორგანიზებელი, ანუ რომელიც მერე მოახდენენ მეს სტრუქტურაციას. Alors, de 2 à 6 mois, en fait, en gros, hein, c'est pas, faut pas être fixé comme ça. Il y a beaucoup d'expériences sensorimotrices pour le bébé, de jeux, de conduite d'exploration, dans la saisie des objets par la main et leur mise en bouche. Voilà. Et donc, on peut être alerté par le fait que le bébé va rien prendre ou les objets il va pas être intéressé du tout. Et on peut aussi être alerté par les mains qui s'agitent devant les yeux, des balancements et peu ou pas de l'halation. Hein, je disais tout à l'heure, ces bébés, on peut babiller et souvent les parents, ils s'en rappellent plus d'ailleurs. Ils se rappellent pas, alors que quand on entend le bébé babiller dans le berceau, tout seul, il est réveillé et il joue comme ça. ორი 6 თვის ასაკში, ისე რო ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, არის ორი 6 თვის ასაკი წარმოადგენს პერიოდს, სადაც ბავშვის სენსომოტორული გამოცდილება არის ძალიან მდიდარი, სენსომოტორული გამოცდილება გარე ობიექტებთან ურთიერთობის კონტექსტში, გარე სტიმულებთან ურთიერთობის, მაგალითად, ნივთებისადმი ყურადღების მიქცევა, ნივთის ჭერა, გადაგდება, აღება, პირში ჩადება და ასე შემდეგ. მაშინ, როდესაც ჩვენ უნდა მივიჩნიოთ როგორც ერთ-ერთი ნიშანი განვითარების დარღვევის მომასწავლებელი, თუ კი ბავშვი ობიექტებისადმი, გარე ობიექტებისადმი, ნივთებისადმი ავლენს ინდიფერენტულობას, არ არის ლალაცია, ანუ როდესაც ბავშვი ბუტბუტებს, დუდუნებს, ამბობს აღუს და ასე შემდეგ, გამოსცემს ხმებს და აგრეთვე ერთ-ერთი ნიშანია, როდესაც მას ნაცვლად იმისა, რომ სენსორული გამოცდილება მიიღოს და ინტეგრაცია მოახდინოს ამის, ის ობიექტს იღებს და ახლოს მიაქვს თვალებთან, ძალიან ახლოს. თუ რამე გამორჩა, ვისაც ესმის ფრანგული შეუძლიათ რომ ჩაერთონ და ამატონ. Alors ensuite, une période qui est entre 6 et 9 mois, on peut appeler ce moment symboliser l'autre, le moment de l'absence et de la présence, ce que Lacan a nommé le stade du miroir. Et Dolto, pour elle, c'est beaucoup plus tard, le stade du miroir d'ailleurs. C'est un repère structural majeur de la naissance psychique d'un sujet qui se reconnaît comme à la fois lié à l'autre et séparé de lui. Parce que le bébé va se reconnaître, va avoir une image. Catherine, tu as fait une citation. Est-ce que tu peux répéter juste, je veux traduire, parce que c'est quand ces citations. Non, je n'ai pas fait une citation, là, je raconte des choses. Bon, alors, de 6 à 9 mois, on peut appeler ce moment symboliser l'autre. Oui. Le moment de l'absence et de la présence, ce que Lacan nomme le stade du miroir. Oui, ça, oui.
C'est un repère structural majeur de la naissance psychique d'un sujet qui se reconnaît comme à la fois lié à l'autre, le grand autre, hein, et séparé de lui. C'est-à-dire le bébé, dans l'enfant, le petit enfant, porté dans les bras, devant un miroir, regarde cette image, et la maman le nomme, lui dit c'est ton image, et il se retourne vers sa maman, et à ce moment-là, il fait la différence entre l'image et la réalité. Hein. Et donc, quelque chose commence à venir de la séparation. Au fond, il n'est plus une image seulement, lui, la mère. Il y a lui et il y a la maman, ou lui, le papa, lui, la grand-mère, enfin, bon, tout ce qu'on veut. Tout à fait. ხოლო 6-დან 8 თვის ასაკი უბრალოდ 6-დან 8 თვის ასაკში ხდება სხვისი სიმბოლიზაცია. ეს არის პერიოდი, მესამე პერიოდი, symboliser de l'autre. ანუ სიმბოლიზაცია მოხდეს სხვისი, დაიბადოს სხვა, როგორც ობიექტი და ეს დაბადება სხვისი როგორც ობიექტის ხდება ამ სხვის არყოფნის ყოლობას. ანუ როცა მაგალითად დედა მიდის და მოდის, ვთქვათ. როცა დედა მიდის, ის არ არის აქ, მაგრამ მე შემიძლია უკვე წარმოვიდგინო ის. შესაბამისად თავში მაქვს მისი ხატი. და ამ ესე იგი სხვისი, დიდი სხვის სიმბოლიზაციის საქმეში წამყვანი ადგილი უკავია სარკის სტადიას, რომელიც წარმოადგენს სტრუქტურულ ორიენტირს ბავშვის სუბიექტივაციის საქმეში, უბრალოდ ბავშვის როგორც სუბიექტის დაბადების საქმეში, რადგან ბავშვი სარკის სტადიის პერიოდში აცნობიერებს საკუთარ თავს როგორც სეპარირებულ სხვისგან, დიდი სხვისგან. და ჩვენ რო აღწეროთ მოკლედ სარკის სცენა, როცა დედას ბავშვი უჭირავს ხელში სარკის წინ, და დედა Pardon? Je vais réexpliquer après. Oui, და დედა ბავშვს ეუბნება, რომ აი ეს შენ ხარ გიორგი, ეს შენ ხარ ნინო. ამ დროს ბავშვი ანსხვავებს თავის სპეკულარულ სარკისებურ ხატს საკუთარი რეალური სხეულისგან და ხედავს დედას როგორც სხვას, როგორც მესამეს და საკუთარ თავს როგორც სხვას. ახდენს რა გამიჯნას საკუთარი სარკისებური ხატის, სპეკულარული ხატისგან საკუთარი სხეულის. ცოტა რთულია ეს, მაგრამ Avant, l'enfant se vit comme morcelé. Il ne fait pas de différence entre son corps et celui de sa mère, entre son monde et celui de l'extérieur. თავიდან ბავშვი საკუთარ თავს განიცდის როგორც დანაწევრებულს, არამთლიანობით, მისი სხეული არ განიცდება როგორც თლიანობითი ხატი, ბუნდოვანია ან არ არსებობს განსხვავება მასა და დედას შორის, დედის სხეულსა და საკუთარ სხეულის შორის სარკის სტადიამდე. Dans un premier temps, donc, le bébé porté par sa mère se reconnaît et jubile. Il s'agite comme ça, il est tout content. Et il reconnaît son image dans le miroir. Il bouge, joue et voit cette image bouger. Dans un deuxième temps, la mère le nomme et lui dit « c'est toi, mon petit chéri ». Et il y a le regard de la mère qui le regarde. Et à ce moment-là, l'enfant se retourne, regarde sa mère et peut se nommer dans le miroir, où il est nommé déjà avant de se nommer. Parce qu'à 9 mois, ce n'est pas forcé qu'il puisse parler et se nommer, en fait. Ce n'est pas vrai. C'est la mère qui le nomme. C'est par la nomination qu'il y a quelque chose aussi qui se différencie. ანუ პირველ პერიოდში სარკის სტადიის პირველ ფაზაში ბავშვი საკუთარ თავს შეიცნობს სარკისებურ ანარეკლში. განსხვავებით მაიმუნისგან, ცხოველისგან, თქვათ, ხო? ის აღმოაჩენს, რომ სარკისებური ანარეკლი არის ის თვითონ, თავად. შეიცნობს საკუთარ ხატს დედის გვერდით. ეს არის დედა, რომელსაც ის ხელში უჭირავს, ან დედის ფუნქციის შემსრულებელი. ხოლო მეორე ფაზაში სარკის სტადიის ხდება ბავშვის ნომინაცია, მისი სახელდება. დედა აფორმებს მას როგორც სეპარირებულ სუბიექტს სახელდების, ანუ ნომინაციის აქტით
ეუბნება მიაპყრობს რა დედა ბავშვს მზერას, მოსწყვეტს მზერას სარკისებურ ხატს, მიაპყრობს ბავშვს მზერას და ეტყვის, რომ ეს შენ ხარ, შენი სარკისებური ანარეკლი, ეს შენ ხარ და მოახდენს მის სახელდებას. ხოლო ბავშვი შეხედავს დედას და ამოიცნობს საკუთარ თავს, როგორც ასეთს და იბადება როგორც სუბიექტი. ნუ ესე რომ ვთქვათ, უხეშად, რამდენადაც შეიძლება ეს. C'est une époque qui débute, c'est extrêmement intéressant le stade du miroir en fait, parce que je crois que c'est un bon repère et un bon appui pour la clinique, hein, pour la façon dont on peut travailler avec des enfants autistes ou psychotiques, mais enfin plutôt avec les autistes autour de cette, ou des enfants, sur cette question d'absence et de présence. Hein. C'est-à-dire, c'est une époque où on peut faire les jeux de coucou, se faire apparaître et disparaître au regard de l'autre. Ça, c'est le jeu de coucou, c'est quelque chose d'extrêmement fondamental, ce que j'ai remarqué. C'est vraiment... C'est pas le jeu, c'est plus que le jeu. C'est le jeu au sens Winnicott. Hein. Oui, c'est au sens... Oui, c'est ça. Mais je veux raconter, après traduire, je vais raconter une petite expérience de jeu que j'ai eue comme ça autour du miroir. Deux avec des enfants normaux et une avec une petite fille à risque. სარკის სტადია ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი კონცეფცია კლინიკური საყრდენი როგორც აუტისტ ასევე ნორმალურ ბავშვებთან მუშაობის დროს. ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ აუტისტ ბავშვთან არ ვცდილობთ განვავითაროთ თამაში სადაც ობიექტი არის და არ არის. პრეზანს წარმოდგენილია და სტუიუში არის რუსულად აბსანს, ასე იგი არ არის წარმოდგენილი ობიექტი. და აი სწორედ ეს ის თამაშია, რომელსაც ჩვენ ნორმალური განვითარების დროს ვაკვირდებით ბავშვებთან, როცა ისინი უფროსებს ეთამაშებიან დამალობანას, ანუ დამალობანას პირველადი ფორმები, არა ისეთი გართულებული ვერსიები დამალობანას 15 წლის ბავშვი ბოზარდებმა შეიძლება ითამაშონ. მაგრამ როდესაც ბავშვი ემალება სხვის მზერას და ელოდება თუ როდის იქნება სხვის მზერის მიერ აღმოჩენილი. ანუ როდესაც ის ქრება სხვის მზერის არეალიდან, ეს სხვაც ქრება, ანუ ხდება აბსანს და უცბად ეს სხვა ისევ ჩნდება სცენაზე და ისევ არის ბავშვი მოხელთებული მზერაში. და აქ პრობლემაა აუტიზმის დროს სწორედ. Alors, pour l'enfant autiste, beaucoup d'auteurs, beaucoup de gens qui ont travaillé disent qu'il n'y a pas de miroir, qu'il n'y a personne dans le miroir et qu'il s'en détourne, ce qu'on voit habituellement dans la clinique. C'est l'époque aussi où l'enfant distingue sa mère et ses familiers des autres et où il réagit à l'étranger par des pleurs. C'est ce que Spitz a décrit par l'angoisse du 8e mois, qui se produit souvent. Voilà. Et on voit des fois des petits bébés qui ont une réaction, comme des petits bébés pas autistes, mais qui ont une réaction face à l'étranger. On voit vraiment qu'à ce moment-là, ils ont différencié les proches, la maman, le papa, le chat, et puis tout d'un coup arrive quelqu'un et ils ont une réaction soit d'accrochage, soit de détourner. ანუ ბევრი მკვლევარი მიიჩნევს მაგალითად რომ აუტისტ ბავშვთან არ არის კონსტრუირებული, არ არის დაფუძნებული სარკე, როგორც ასეთი და სარკის სტადია. ან მიიჩნევენ რომ აუტისტი ბავშვისთვის სარკეში არავინ არ ჩანს, არავინ არ ირეკლება. და ის მარტოა სარკის წინაშე, ანუ სრულ სიმარტოვეში. საქმე ეხება ამავე დროს ასაკს, როდესაც მერვე თვის თავზე ნორმის შემთხვევაში ბავშვი აღმოაჩენს რომ ის სეპარირებულია სხვისგან და რომ ეს სხვა შეიძლება წავიდეს. ეს ის მომენტია, როდესაც ბავშვი როცა უცხო შემოდის, ან უცხო სურს რომ აიყვანოს ხელში, თავს ჩარგავს დედის მკერდში, იმ წუთშივე პირს იბრუნებს, შფოთვას ანვითარებს, რასაც რენე შპიცმა უწოდა მერვე თვის შფოთვა, ანაკლიტიკური მერვე თვის შფოთვა, ანუ როცა ბავშვმა უკვე იცის ვინ არის დედა და იცის ვინ არის უცხო.
და შესაბამისად ესე იგი თვითონაც დაბადებულია როგორც სუბიექტი, დედაც არის და შესაბამისად უცხოც არ არის ინდიფერენტული, ვინ აიყვანს ხელში და ვინ დასვამს. Chez l'enfant qu'on dit autiste, il y a à cet âge comme une absence de distinction, une indifférence apparente à la présence ou à l'absence et souvent l'absence d'intérêt pour les échanges sociaux, pour les jeux comme lancer et reprendre, ce que Freud a magistralement décrit dans l'expérience du Fordat, que vous devez bien connaître, qu'il a observé chez son petit-fils, quand celui-ci, à l'absence de sa mère, invente ce fameux jeu de la bobine et qu'il la reprend pour symboliser l'absence de sa mère. Forte, loin, présence, da. ანუ აუტისტ ბავშვი ინდიფერენტულობას ავლენს სხვების და განსაკუთრებით დედის ყოფნის, პრეზენსის ან აბსანს, დედის არ ყოფნის მიმართ. ან ის ინდიფერენტულობას ავლენს ობიექტის მიმართ, რომელსაც გადააგდებს, ან და უკან აიღებს. ანუ მაგალითად ის არ ანხორციელებს ეგრეთ წოდებულ თამაშს, რომელსაც ფრანგულად უწოდებენ for-da, რომელიც აღწერა ფროიდმა თავის ნაშრომში სიამოვნების პრინციპის მიღმა საკუთარი შვილის შეაგორებდა ლოგინის ქვეშ და მერე გამოიღებდა შეგორების დროს, როცა ეს გორგოლაჭი ქრებოდა მისი თვალსაჩინარიდან იძახდა for, როცა გამოიღებდა უკან ამ ძაფით და ისევ იბადებოდა ობიექტი მის თვალსაჩინარში, იძახდა და, ანუ კონდა ეს აქტუონების განცდა. რითიც ფროიდი ამბობს, რომ ბავშვმა მოახერხა, მოეხდინა სიმბოლიზაცია დედის არყოფნის, რადგან სწორედ ეს დაემთხვა იმ პერიოდს, როდესაც ამ ბავშვის დედა, ანუ ფროიდის ქალიშვილი სამსახურში გავიდა და უწევდა ბავშვის დიდხანს დატოვება მარტო. და იმისაც რომ ბავშვმა სეპარაციის ტრავმა გადაელახა, მან მოახდინა სიმბოლიზაცია for-das თამაში. რასაც აგრეთვე არ ვერ ხედავთ აუტისტ ბავშვთან. Winnicott a décrit très finement comment l'enfant, confronté à cette question de l'absence-présence, construit un espace transitionnel et met en place un objet transitionnel. Et c'est souvent l'absence d'intérêt pour un objet transitionnel se retrouve généralement dans l'autisme. Voilà, Winnicott qui était pédiatre et psychanalyste anglais, est questionné par les troubles des nourrissons. Et il s'est beaucoup appuyé sur les théories de Mélanie Klein autour de l'approche de la dépression réactionnelle. Et Winnicott faisait confiance aux effets d'un bon maternage, The Good Enough Mother, dans l'optique de prévenir les troubles mentaux. Il disait cela peut éviter de grandes souffrances au bébé. ვინიკოტმა აღწერა, ჩვენ ვიცით, რომ ვინიკოტმა აღწერა ეგრეთ წოდებული ტრანზიციული გარდამავალი სივრცე და შეიტანა გარდამავალი ობიექტის ცნება, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში თავს ავლენს, როცა ბავშვს აქვს ამოჩემებული ობიექტი წლინახევრიდან 2 წლამდე, 2 წლინახევრამდე ხელში უჭირავს პატარა დათუმია და ასე შემდეგ. და ვინიკოტი აღნიშნავს, რომელიც იყო ცნობილი პედიატრი და მერე შემდგომში ფსიქოანალიტიკოსი, აღნიშნავს, რომ აუტისტ ბავშვთან არ არის ეს გარდამავალი ობიექტი, არ ჩნდება მის ფსიქიკურ და რეალურ ცხოვრებაში, მის ხელში ეს ობიექტი. ანუ მისთვის ამავე დროს არ არის ეს ტრანზიციული გარდამავალი სივრცეც. ვინიკოტი მნიშვნელოვნად ეხმობა მელანი კლაინს და ის ლაპარაკობს ჩვილობის ასაკის ბავშვთა აშლილობებზე, რომელთანაც ის მუშაობდა, კვებით თუ სხვა ტიპის ფსიქოსომატურ აშლილობებზე და კლაინთან ერთად ის საუბრობს ეგრეთ წოდებულ ბავშვთა რეაქციულ დეპრესიაზე, რომლის კომპენსირება და რომლის რეაბილიტაცია შესაძლებელია თუ კი ბავშვს შევთავაზებთ კარგ მატერნაჟს. მატერნაჟი, ანუ კარგ დედის კარგ ფუნქციას, კარგად, ესე იგი, ორგანიზებულ დედობრიობას მის გარშემო. თუ შეიძლება ასე ვთქვა. Avant de poursuivre, trois petites vignettes cliniques Oui. De l'expérience comme ça autour du miroir, de la voix, de l'absence et de la présence. La première. Catherine, juste une minute, je vais changer. Il fait froid ici et je reviens dans une minute. Je vais mettre un manteau. D'accord. Alors, on manque de traducteurs, donc j'attends. Bonjour Maya.
Ça va? Bon. Alors, il fait froid à Tbilissi? Il fait très froid? Ah oui, l'hiver est vraiment sévère chez nous. Ah bon. Chez nous, on n'a pas des effets de changement climatique. Là, tu sais qu'Elisson vient dans 2 jours chez vous. Oui, oui, C'est la on va l'accueillir. Alors, bon, je vais vous donner, pour faire une petite récréation, des petits exemples cliniques, à la fois un qui est l'observation et la participation de mes derniers petits-enfants, mes petits-enfants parce que je suis grand-mère, des petits jumeaux. C'est un petit garçon, une petite fille, Léa et Liam. Et très tôt, je leur ai raconté des petites histoires. Donc, j'ai vu comment ils étaient extrêmement attentifs aux images, à la voix et aux livres. Et alors, ils ont maintenant 17 mois, donc c'est des grands, mais ils sont nés un peu à l'avance, donc ils ont été des bébés très prématurés. Mais cette histoire je dis ça parce qu'après, je vais vous dire une vignette clinique d'une petite jumelle qu'on a pensé risque d'autisme. Et très vite, ils étaient sensibles aux petits jeux, que je ne sais pas comment c'est en Géorgie, mais ça doit être comme dans tous les pays du monde, le jeu des marionnettes. Vous savez, assis, font, les petites marionnettes, 3 petits tours, et puis ils s'en vont. Et ce jeu, ça les a extrêmement intéressés, et ils s'en sont aussi servis pour me reconnaître, parce que je ne les voyais pas tous les jours. Et en fait, dès que je faisais ça, hop, je voyais dans leurs yeux qu'ils me reconnaissaient. Et petit à caché, ils avaient à peu près 12 mois, ce qui correspond à peu près à 10 mois pour un autre enfant. Ils ont commencé à faire des jeux, tous les deux, à se cacher eux-mêmes. C'est plus l'adulte qui faisait coucou, c'est eux, ou alors ils le soulevaient et ça provoquait chez l'autre jumeau des grands éclats de rire. Et ça, j'ai trouvé intéressant par rapport à cette question du miroir, du regard de l'autre, parce que eux, à la fois, ils ont le regard de la maman, du papa, mais ils ont leur regard à tous les deux. Alors, tout ça pour dire que je me suis occupée d'une petite fille qui avait, on va dire... Je vais traduire peut-être cette première introduction. C'est pour faire le lien avec la petite fille un peu en difficulté. Bon, d'accord. მე მოვიყვან რამოდენიმე კლინიკურ მაგალითს და იქამდე ვიდრე ვისაუბრებ ერთ-ერთ ტყუპ ბავშვზე, ტყუპის ცალზე, რომელიც სწორედ გულისხმობდა რისკს განვითარების დარღვევის წარმოშობის, მაგრამ იქამდე ვიდრე ამაზე ვილაპარაკებ, მოგიყვებით ჩემს შვილიშვილებზე, ერთ-ერთ კატრინის ვაჟიშვილს შეეძინა 2 ტყუპი ბავშვი, ბიჭები, რომლებიც თავიდანვე ამბობს კატრინი ძალიან იყვნენ დაინტერესებული ხმით, ძალიან კარგად რეაგირებდნენ ხმაზე და ხატებზე. შესაბამისად მათ ძალიან უყვარდა წიგნები და წიგნებში ესე იგი სხვადასხვა ხატისმიერი ასე ვთქვათ თვალსაჩინოებები. ამ წუთას ისინი 17 თვისანი არიან და ამავე დროს ეს ბავშვები როგორც ყველა პატარა ბავშვი, ჩვილობის ასაკის ბავშვი ძალიან გრძნობიერია თამაშზე მარიონეტებით, როცა ხელზე გვაქვს წამოცმული თოჯინები, ხელზე და ხელებით მათ ვაცოცხლეთ, ვამოძრავებთ. და ფაქტიურად ისინი ამ თამაშით მე მცნობდნენ, რადგანაც მე მათ ძალიან ხშირად ვერ ვნახულობ, როცა მე მივდიოდი მათთან, საკმარისი იყო რომ გამეკეთებინა ხელზე ეს მარიონეტები, რომ იმ წუთშივე ისინი ხვდებოდნენ რომ მე ვარ მე. და მერე აღმოჩნდა და მერე ეს თამაში გულისხმობს რომ მერე ეს მარიონეტები სადღაც მიდიან, ანუ ქრებიან ისინი, უცბად გარბიან სადღაც. მერე თავად დაიწყეს თამაში, როდესაც ისინი სახეზე იფარებდნენ ნაჭერს, ან რაღაცა ბალიშის პირს მაგალითად და მერე იძრობდნენ და სიხარულით რეაგირებდნენ, რომ ისევ აღმოაჩინეს ეს სხვა, რომელიც მის წინაშე არის. მაგრამ უფრო მეტიც
გარკვეული დროის შემდეგ ისინი ეთამაშებოდნენ არა სხვის მზერას, არამედ ისინი მათ დაიწყეს ერთმანეთის მზერის დაჭერა. ანუ ამ ერთგვარ დამალობანას მზერით, იმიტომ თვითმეტი თვის როცა ის იფარებს თავზე რაღაც ნაჭერს და მერე იხსნის, ერთმანეთს დაუწყეს თამაში ამ ფორმით, ანუ ერთგვარი დამალობანას თამაში დაიწყეს და მეორე რეაგირებდა ხარხარით ამას. ანუ საკმარის ხო რომ თავზე გადაეფარებინა ნაჭერი, მოეხსნა, დაენახა, ისევ კვლავ აღმოეჩინა და ამაზე cet éclat de rire pendant ce jeu, c'est très répandu. Les enfants, quand il y a le moment de tension aussi, quand ils sont encore une fois retrouvés par le regard de l'autre, prise. Alors, c'est pour dire que là, on voit quelque chose de la joie, mais j'ai eu à m'occuper. Elle parlait, hein, c'est une petite fille qui avait parlé, voilà. Et donc elle était jumelle, et à l'entrée à l'école maternelle, on les a séparées. Les deux sœurs n'ont pas été dans la même classe. Donc il y a quelque chose qui était très dur pour elle. Alors cette petite fille ne parlait pas, et donc en travaillant. Quelle fille ne parlait pas? Celle que je recevais. Ah, mais d'abord elle parlait, au début elle parlait? Attends. J'ai suivi une petite fille qui était jumelle. Et en travaillant avec elle et avec sa maman, on a compris qu'au moment du stade du miroir, c'est-à-dire vers elle a commencé à parler très tôt. Et puis, sa sœur s'est mise à parler après. Et là, elle s'est arrêtée de parler. Et on a compris avec la mère qu'il s'était passé quelque chose dans le miroir de l'autre. C'est-à-dire, tant qu'elle ne comprenait pas, au fond, c'était comme un petit double, sa sœur. Et quand elle a réalisé qu'il y avait un autre, elle a fait un retrait, un repli, qui n'était pas vraiment de l'autisme. Et elle a arrêté de parler. Et puis, c'est revenu. Et dans les séances, elle m'a dit, on a joué avec les mobiles et j'avais mis en scène un bébé, le papa, la maman, la poussette, et j'ai mis un autre bébé, deux bébés. Et elle a jeté un bébé, elle a dit, alors je dis, tu voudrais être le seul bébé de maman. C'est un peu plus tard. Moi, je pense que c'est comme ce que décrit Françoise Dolto. Ça a été très douloureux pour elle, au fond, de réaliser qu'elles étaient deux. Voilà. Et elle n'a pas... C'était deux doubles. La maman les habillait pareil, les coiffait pareil. Et donc, elle ne croyait pas... Et c'est le stade du miroir a été pour elle, quand elle a entendu sa sœur parler, il y a quelque chose qui a été très douloureux pour elle. Heureusement, elle n'a pas gardé l'autisme quand même. Elle n'est pas restée là-dedans, on va dire. C'est-à-dire, si j'ai bien compris, Catherine, quand l'autre a commencé, un peu tardivement par rapport à sa sœur, à se mettre à parler, la première, elle a... Oui, si tu veux. J'ai raconté l'histoire des jumeaux avant, pour dire qu'ils sont très... Bon, mais c'est un garçon et une fille, ils sont très dans le même... Même s'ils sont un peu différents, ça se suit dans le jeu. Là, parce que la maman, elle a aussi porté les choses. Là, la mère, elle n'a peut-être pas prêté assez d'attention au fait de différencier suffisamment les deux enfants et de travailler sur cette chose-là. C'est apparu dans le travail qu'on a fait qu'effectivement, elle a dit, c'est elle qui m'a dit, à cet âge, quand elle a commencé à parler, ça allait bien, mais sa sœur a parlé et elle s'est arrêtée de parler. Donc, c'est pour ça que j'ai travaillé avec cette question du miroir. C'est ça. Ah oui. Montrer, au fond, que c'est un moment important et qu'on peut l'utiliser dans la clinique. Et ce que j'ai fait ressortir, c'est le fait que cette petite fille, dans le jeu, a mis en scène qu'elle aurait voulu être le seul bébé de sa maman. Après, d'autres choses. ანუ ჩვენ ესე იგი წინ განვიხილეთ უბრალოდ როგორც შესავალი ტყუპების მაგალითი ნორმის შემთხვევაში აქ საქმე ეხებოდა
არა ბიჭებს მე შემიშალან გოგოს და ბიჭს კატრინიშვილის შვილებს გულისხმობ, როცა ისინი თამაშობენ, ერთმანეთს ცნობენ, აღმოაჩენენ ერთმანეთს მზერით და ამავე დროს განსხვავებებს განსხვავებებს, რომელიც მათ შორის არსებობს, დიფერენციაციას. მაგრამ ახლა საქმე ეხება 3 წლის, 4 წლის ბავშვს, ტყუპის ცალს, ამ შემთხვევაში საქმე ეხება გოგონებს, რომელმაც ძალიან კარგად დაიწყო განვითარება, ლაპარაკი, შეიყვანეს ორივე ბავშვი, ორივე და შეიყვანეს ბაღში და ისინი მოხვდნენ სხვადასხვა კლასში. რამაც გარკვეული თვალსაზრისით სარკის სტადია, ისინი ერთმანეთისთვის ასრულებდნენ სარკის ფუნქციას ამავე დროს, ამ სარკის სტადიის პერტურბაცია მოახდინა. ერთი ბავშვი, რომელიც არის კატრინ სალდენის, ამ ბავშვმა ლაპარაკი დაიწყო ბევრად უფრო ადრე, ვიდრე თავისმა დამ. და როდესაც თავისმა დამ მეორემ აგრეთვე მოგვიანებით დაიწყო ლაპარაკი, პირველმა შეწყვიტა ლაპარაკი. ანუ ფაქტიურად ძალიან გავდა აუტიზმს ბავშვს, თუმცა ამ შემთხვევაში არავითარი აუტიზმზე არ იყო ლაპარაკი. არამედ იმაზე, რომ ამ ორ ბავშვს შორის საკისებულ ურთიერთობებში არ იყო საკმარისი დიფერენციაცია იმისთვის, რომ სუბიექტი დაბადებულიყო. და ის, რომ ერთი ბავშვი ლაპარაკობდა და მეორე არა, ეს იყო შეიძლება ითქვას ერთადერთი განმასხვავებელი ნიშანი მათ შორის, იმიტომ რომ დედა ერთნაირად აცმევდა მათ და ასე შემდეგ. და როგორც კი მეორემ დაიწყო ლაპარაკი, პირველმა შეწყვიტა. და ამ ლაპარაკის შეწყვეტით გადაირჩინა საკუთარი თავი და საკუთარი სუბიექტი იდენტური სარკებუსებური ანარეკლისგან. და ეს მოხდა მაშინ, ლაპარაკი ისევ დაიწყო მან, მას შემდეგ, როდესაც თერაპიის დროს თამაშში ბავშვმა მოახდინა კონსტრუირება, არის დედა, მამა, თვითონ და კატრინმა მეორე ბავშვიც, ფიგურა ბავშვის ჩაუსვა, იქვე ასე ვთქვათ, დასვა სათამაშო სცენაზე, ამ ბავშვმა აიღო ეს მეორე ბავშვი და მოისროლა შორს. კატრინმა გააკეთა ინტერპრეტაცია და უთხრა, რომ შენ გინდა რომ თავიდან მოიშორო შენი და, რომელიც ხელს გიშლის იმაში, რომ განსხვავდებოდე მისგან. სწორედ ამიტომ იყო, რომ ბავშვი, რომელიც ძალიან კარგად ლაპარაკობდა და ვითარდებოდა, მაშინვე შეწყვიტა ლაპარაკი და განვითარება, როგორც კი თავის მადამ ამოიდგა ენა. ესე იგი, საქმე ეხებოდა დიფერენციაციის პრობლემას და ისევ, თუ შეიძლება ითქვას, სარკის სტადიის სიფრთხეში წყდებოდა ეს კლინიკური ისტორია. სადაც ზერა წამყვანია. Un autre exemple clinique, j'ai travaillé avec un enfant très très autiste, qui avait 6-7 ans et qui était plein de stéréotypies, sans langage, des stéréotypies vraiment très... Il arrachait les cheveux de tout le monde et après il les mangeait. Enfin bon, c'était assez difficile. Et on était donc, je l'ai accueilli en thérapie. Il avait déjà eu une première expérience de psychothérapie avec un marché. Et donc, moi, ma mission pour les parents, je devais le rendre propre. C'était un sacré travail. Alors, cet enfant ignorait les objets, ignorait l'autre parce qu'il se jetait sur nous, mais je ne suis pas sûre qu'il nous voyait vraiment. Et donc, j'étais seule avec lui dans une très grande pièce et il y avait à côté une autre pièce qui n'était pas allumée, mais bref. Et alors, il déambulait partout. Et il y avait un objet, quand même, que la mère décrivait comme un objet avec lequel il avait joué jusqu'à peu près autour de ses 6 mois. C'était un petit hochet avec un miroir, un petit objet qui se secouait. Et il a été ensuite hospitalisé et séparé de sa famille parce qu'il a eu une coqueluche gravissime. Et après, les parents décrivent qu'il était plus normal. Et donc, j'ai demandé à la mère de réintroduire cet objet qu'il avait à la maison. Et j'avais le même... Pardon, Catherine, pour que je suis... C'est-à-dire, quand il avait 6 mois, il avait un objet...
Il a un petit hochet, tu sais, les hochets oui. avec un petit miroir, voilà. Et dans ma boîte de jeu, j'ai pris cet objet et je lui ai donné cet objet et il partait de la pièce, il allait dans l'autre pièce, il revenait sans l'objet. Et mon travail, ça a été d'aller chercher l'objet, de lui redonner, de le nommer, dire c'est ton petit joujou. Et voilà, tu vas. Et alors, j'allais le chercher avec lui, je le ramenais et au bout de plusieurs séances, on va dire un long temps, lui partait avec cet objet et il est revenu me le redonner. Il le posait à côté de moi et il repartait et il revenait et il repartait et il revenait avec l'objet. Donc, j'ai trouvé ce moment très important parce que là, il y a quelque chose qui commençait à se symboliser de la présence de l'objet déjà, mais de l'objet qu'il avait investi au fond à la manière d'un objet transitionnel au sens de Winnicott et de l'absence et de la présence. C'est-à-dire, je lui parlais pendant qu'il s'en allait. Je lui disais, je ne te vois plus, mais je sais que tu es à côté. Reviens. Moi, je suis là, je t'attends. Et je l'appelais par son prénom, je me nommais. Et dans cet aller-retour, un jour, il a ramené l'objet. Et après, il l'a plus lâché. Voilà. C'était une petite... მესამე კლინიკური შემთხვევა ეხება მძიმე აუტისტ ბავშვს 6-7 წლის ასაკში მოიყვანეს ის ჩემთან მას ჰქონდა ძალიან ბევრი უხვად სტერეოტიპები იგლეჯდა თმას არ ლაპარაკობდა და ასე შემდეგ პირველი ფსიქოთერაპია მან გაიარა მამაკაც თერაპევტთან რომელმაც ფაქტიურად შესაძლებელი გახადა რომ მას გაეარა თავისი სხეული pardon je reviens juste Pardon, mon ordinateur presque s'est déchargé parce que j'ai branché, mais j'ai oublié de brancher sur l'autre. Et essayez. Tu as fait l'absence et la présence avec l'ordinateur. Je fais ce jeu, je reproduis. Фактურად მშობლებმა მას უთხრეს რომ თქვენი დავალება თქვენი მისია უნდა იყოს ის რომ ახლა უკვე ის დადის და სხეული უჭირავს ნორმალურად მაგრამ თქვენ უნდა შეარჩიოთ ის სისუფთავეს ანუ საქმე ეხება ჰიგიენას და ეს საკონსულტაციო ოთახი რომ წარმოვიდგინოთ ამ საკონსულტაციო ოთახის იქით კიდე იყო ოთახი რომ სადაც ჩუქი იყო ჩამქრალი მეტნაკლებად მბნელი ოთახი და ეს ბავშვი სრულიად იგნორირებას ახდენდა გარემოსი გარშემოყოფების ობიექტების ის ისე ეცემოდა სათამაშოებზე თითქოს ის სათამაშოები იქ არც ელაგა და მე მშობლები როცა გამოვიკითხე მათ თქვეს რომ 6-7 თვის ასაკში ამ ბავშვს ჰქონდა მისთვის საყვარელი სათამაშო საჩხაკუნო, საჟღარუნო, თუ როგორ ქვია, რომელსაც პატარა სარკეც ჰქონდა ზედ. და მე მათ ვთხოვე რომ მოეძებნათ ეს სათამაშო და მოეტანათ კონსულტაციაზე და კატრინმა შეიძლება ითქვას რომ საკუთარი უჯრიდან ამოიღო ეს სათამაშო და მისცა მას. და ამ ბავშვმა გამოართვა ეს სათამაშო და წაიღო მეორე ოთახში რომელიც არ იყო განკუთვნილი კონსულტაციისთვის, ყოველ შემთხვევაში მისი სივრცე არ იყო და დადო იმ ბნელ ოთახში და დაბრუნდა. ამის შემდეგ დაიწყო თამაში, რომელმაც მიიღო მეტნაკლებად გარკვეული ფორმა და სახე და საბოლოო ჯამში მიიყვანა ეს ბავშვი ობიექტის სიმბოლიზაციამდე. რაც ნიშნავს იმას, რომ კატრინი წავიდა ამ ოთახში და ისევ მოუტანა ეს სათამაშო. ამ ბავშვმა წაიღო და ისევ დადო სხვა ოთახში. ამის შემდეგ თავად მიქონდა კატრინს ეს სათამაშო, ხოლო ეს ბავშვი მიდიოდა იმ მეორე ოთახში და მოჰქონდა უკან და აძლევდა მას. ანუ დაიბადა ობიექტი ორ სუბიექტს შორის გაცვლის და სიმბოლიზაცია გახდა შესაძლებელი და ამავე დროს
მან დაიწყო ეს ცნობილი თამაში, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ყოფნა არ ყოფნის, absence presence-ის, ასე ვთქვათ, მონაცვლეობა, რომელსაც ის წასვლით, ანუ ოთახიდან გასვლით სხვა ოთახში და იქ კვლავ გამოჩენით და დაბრუნებით კონსულტაციის და თერაპიის სცენაზე ამხორციელებდა. რამაც მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი ამ ბავშვის განვითარებას და მასში ობიექტის დაბადებას. C'est-à-dire, on peut penser que ce petit garçon, à 6 mois, il a vécu une séparation très brutale. Il a eu une maladie qui peut-être a eu un effet sur son cerveau aussi, je ne sais pas. Mais en tous les cas, il a vécu quelque chose de très traumatisant parce qu'il suçait son pouce, il a dû être attaché. Il